აი კ ტ პ წ ჭ ყ. ახლა მაინტერესებს ქართველი ბავშვები რამდენი წლის ასაკიდან იწყებს ამ ბეგერების წარმოთქმას. ენათმეცნიერულად ამ ბეგერებას ეწოდება ექთვირი ბეგერები, ან მკვეთრი ბეგერები. და აი პირიტბებიდან ამოსული ჰარე ნაკადი ყელოში უცებ ჩერდება და მერე მუქისერად იფეთქება და ასე წარმოთქმენება ეს ბეგერები რა. ნუ ცხადია რომ ამ ესეთი ბეგერების თვის ყელში უნდა იყოს საკმარისად ძლიერი კუნთები. მაგრამ მე არა მეგონია რომ აი ერთი წლის ან ორი წლის ბავშვებს აქვს ესე საკმარისი კუნთები ამ ექთვირი ბეგერებისთვის რა. ამიტომ მეგობრებო, თუ გყავთ ბავშვები, ან თუ თქვენ, თუ გასწოვთ პატარა რომ იყავით, რამდენი წლიდან იწყებენ ან დაიწყეთ ამ ექთვირი ბეგერების წარმოთქმას. ახლა ძალიან მაინტერესებს.